Vis balanze iritsxeba magistraluri gasadeni da vin gaitans mas gaqedvis shemtkhovashi auktsionze. Arasa privatizatsio obyektebis nuskhidan magistraluri gasadenis amoghebastan dakavshirebit gachenilan bolos shekitkhvaze khelisuflebas da opozitsias ganskhovebuli mosazrebebi akt. Opozitsia tvlis rom nuskhidan gasadenis amogheba naftobisa da gazis korporatsiis aktsiebis shesatslo gaqidvastan kavshirshi ar aris. Magra radgan gasadeni ara korporatsiis aramet ekonomikis saministros balanze iritsxeba. Ekonomikis saministro tavis mkhriv gasadenis mplobelat korporatsiis სასახელებს რის გაყიდვას გეგმავს ხელისუფლება მაგისტრალური გასადენის თუ ნავთობისა და გაზის კორპორაციის აქციების ხათუნა ხვედელიძე გიამბობთ არსებული მილსადენი არის გაზისა და ნავთობის კორპორაციის მფლობელობაში რომელიც თავის მხრივ 100%-ით არის სახელმწიფოს მფლობელობაში და იქვე კანონში ნავთობისა და გაზის შესახებ კანონში წერია რომ ამ კორპორაციის 75%-ს უნდა ფლობდეს სახელმწიფო там холод 25% акციების გასხვისების საშუალება არსებობს დღევანდელი კანონმდებლობით. ხელისუფლების მაგისტრალური გასადენის არასაპრივატიზაციო ობიექტების ნუსხიდან ამოღების აუცილებლობის ახალი არგუმენტი მოყავს. პეტრეციშკარიშვილმა გუშინდელ სესიაზე განაცხადა, რომ ხელისუფლება მხოლოდ გაზისა და ნავთობის კორპორაციის აქციების გასხვისებას გეგმავს და გასადენის პრივატიზებაზე აკრძალვის მოხსნაც ამიტომ გახდა საჭირო. სახელმწიფო საკუთრების შესახებ კანონში ცვლილებების ავტორები საქართველოში არ იმყოფებიან, თუმცა იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ლაშა თორდია გუშინ გვარწმუნებდა, რომ გასადენი გაზისა და ნავთობის კორპორაციის ბალანსზე იწება და თუ გასადენის გაყიდვაზე აკრძალვა არ მოიხსნებოდა, მაშინ არავინ დაინტერესდებოდა მისი მმართველი კორპორაციის აქციების შეძენით. Ორი კანონი არის დღეს მოქმედი. ერთი კანონი არის სადაც ძალიან აკრძალული არის მილსადენების პრივატიზების საკითხი და არის მეორე კანონი ნავთობისა და გაზის შესახებ, სადაც არის ჩაწერილი დღევანდელი ფორმით ეს ობიექტი არის წარმოდგენილი აქციების სახით, რომელსაც მართავს რომელიც არის ბალანსი ნავთობისა და გაზის კორპორაციის. ჩვენ იმის გარკვევა შევეცადეთ, თუ რეალურად ვის ბალანსზე ირიცხება მაგისტრალური გასადენი და გაყიდვის შემთხვევაში ვინ გაიტანს მას აუციონზე. საქართველოს გაზისა და ნავთობის კორპორაცია 2006 წელს ეკონომიკის მინისტრის ბრძანებულების საფუძველზე შეიქმნა 100%-იანი სახელმწიფო წილით. კორპორაცია გასადენის სისტემის მართვა შვილობილი კომპანია გაზის ტრანსპორტირების კომპანიის მეშვეობით ახორციელებს. კორპორაციაში ოფიციალურ კომენტარს არ აკეთებენ, თუმცა ადასტურებენ, რომ გასადენი მათ ბალანსზე ირიცხება. ეკონომიკის სამინისტროს პრესასთან ურთიერთობის სამსახურში კითხვაზე პასუხი რამდენჯერმე შეცვალეს, თუმცა ბოლოს დაადასტურეს, რომ მაგისტრალური გასადენი გაზისა და ნავთობის კორპორაციის ბალანსზე ირიცხება. ნავთობის და გაზის კორპორაცია ეს არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც თავის დროზე შეიქმნა და მას გადაეცა სახელმწიფო ქონება განკარგვისთვის და სახელმწიფო ქონებას წარმოადგენს მილსადენი და ამ შემთხვევაში თუ ვინმე პრივატიზაცია მოახდინა და ნავთობის კორპორაციას საკუთრებაში გადაცა განკარგვისუფლებით არ ხსოდნია და ესე კანონი დაურღვევია. საპარლამენტო ოპოზიციისთვის ხელისუფლების არგუმენტი არათუ დამაჯერებელი, არამედ გაუგებარი აღმოჩნდა. ოპოზიციის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ მაგისტრალური გასადენის ამოღება არასაპრივატიზაციო ობიექტების ნუსხიდან გაზისა და ნავთობის კორპორაციის აქციების გაყიდვასთან კავშირში არაა, რადგან მათი ინფორმაციით გასადენი არა კორპორაციის, არამედ სახელმწიფო, კერძოდ კი ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე ირიცხება და ნავთობისა და გაზის კორპორაცია მხოლოდ მმართველობის უფლებით სარგებლობს. ამის გაკეთება ისედაც შეიძლებოდა, თუ კი ეს იქნებოდა, ეს გასადენი იქნებოდა იმ აგრძალებში, რომელიც იყო. ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ მართველი კომპანიის წილი გავყიდოთ, მაგრამ თვითონ ის რასაც მართავს შევინარჩუნოთ სახელმწიფოს საკუთრებაში, კი ბატონო, ამაზე არ არის პრობლემა, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ჩვენ თვითონ ეს გასადენი ამოვიღეთ საპრივატიზაციო ნუსხიდან, აქედან გამომდინარე ჩდება ეჭირო თვითონ ამ გასადენის გაყიდვაზეა საუბარი და არა ამ გასადენის ოპერირების თვის შექმნილი კომპანიის 25%-ის გაყიდვაზე. ეს ცოტა სხვადასხვა რამეა და მე მგონი ეს იურიდიული საკითხები ნამდვილად არ უნდა ეშლებოდეთ უმრავლესობის წარმომადგენლებს, მათ შორის უმრავლესობის ლიდერს. განცხადება მთავრობის უმრავლესობის და კანონის ჩადებული დებულებების, რა თქმა უნდა, ერთმანეთთან წინააღმდეგობაში მოდის და ამიტომ ჩდება საფუძვლიანი ეჭვები სხვადასხვა მიმართულებით. მართველი კომპანია ყოველთვის შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ საკუთრება არის საქართველოსი გასადენთან მიმართებაში. მაგისტრალური გასადენის პრივატიზებაზე აკრძალვის მოხსნასა და მმართველი კომპანიის აქციების გაყიდვას შორის კავშირს ვერ ხედავს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი ექსპერტი ლადო პაპავაც. ფიქრობს, რომ კორპორაციის აქციების თემა მმართველმა გუნდმა სულ სხვა მიზნით წამოწია. ამოღებულია კანონიდან გასადენი. აი ესეც სწორედ ის თემა არის, რომელსაც ვიღაცას და ვიღაცას აწყობს, რომ დისკუსია გადავიდეს კორპორაციის აქციების ყიდვა გაყიდვას. თორე ცვლილება რას ეხება? გასადენს არა? ამიტომ რასაც ეხება ცვლილება, იმაზე ვილაპარაკ. ამდრომდე უცნობი რჩება რეალურად რის გაყიდვას გეგმავს ხელისუფლება. მაგისტრალური გასადენის თუ ნავთობის და გაზის კორპორაციის აქციების.
ცნობილია მხოლოდ ის, რომ პარლამენტმა მაგისტრალური გასადენი არასაპრივატიზაციო ობიექტების ნუსხიდან მეორე მოსმენით ამოიღო.